განცხადება. ამას Facebook-ზე გავრცელდა ეს განცხადებები. რა პასუხი გაქვთ ამაზე? ჩვენი ბიჭები არიან მისიებში, ბევრი ჩვენი ჯარისკაცი უკვე დაიღუპა, ეს აწუხებს ძალიან რუსეთს. განმიმარტეთ რა არის ეს განცხადება? რუსეთს ძალიან აწუხებს, ისევე როგორც ჩვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ის რომ ჩვენი სწრაფა ნატოსკენ, ჩვენი სურვილი რომ ვიყოთ ნატოს წევრი, რისი უფლებაც ჩვენ გვაქვს როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას, როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი და ყველანაირი უფლება ამისი ჩვენ გვაქვს, მაგრამ მოვიტყუოთ, თავი გავაგრძელოთ. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთ საქართველოს ქართულ რუსული ურთიერთობები ბევრწილად და ძირითადად მათი დარეგულირება და გამოსება და საერთო ზოგადი პოლიტიკა არის დამოკიდებული ამ საკითხზე. ჩვენ ამას თავატონო და აი როცა ამბობ თქვენ, მე თქვენ იცით ეხლა რომ ხედავ მრავალ წლის განმავლობაში და ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ ამ საკითხზე ქალბატონი გულწრფელი საუბარი ამ უმძიმეს საკითხზე. ხო, მაგრამ აი როცა თქვენ თქვით, რომ ჩვენი ბიჭები რომ არიან მისიებში, ბევრი ჩვენი ქალბატონოა და კითხვას დაგისვამ და აღარ გაგაცხვეტინებთ, აი თქვენ როცა თქვით, რომ ჩვენი ჯარისკაცები რომ დაიღუპნენო მისიებში, ეს აწუხებს რუსეთსო. აი ის არაწუხებ თუ ელაპარაკეთ ამ რუსებს, რუსეთ საქართველოს ომში რომ დაიღუპნენ ჩვენი ჯარისკაცები, ამ ბიჭების ბედი არაწუხებთ რუსებს? ყველაფერი აწუხებს მათ, ყველაფერი გვაწუხებს ჩვენ. ჩვენ დავაფიქსირეთ ეს პოზიცია, რომ არ არის ნორმალური ურთიერთობები და უნდა დაიწყოს სერიოზული საუბარი. აი ეს პოზიცია იყო დაფიქსირებული. თქვენ იცით თუ არა, რომ პრაქტიკულად 2004 წლის მერე არ იყო არანაირი კავშირები, კონტაქტები საგანძებლო ორგანოსთან, პარლამენტთან, მთავრობასთან, ჩვენი ქართული ხელისუფლების. ეს ნორმალურია? ეს არ არის ნორმალური, ეს სრულიად არანორმალური ვითარებაა და იმიტომ რომ ასე დღეშია ჩვენი ქვეყანა დღეს. ან რას ნიშნავდა მაგალითად ნატო საქართველოს და რუსეთ შორის სამხრივი ფორმატის შექმნის შესახებ? ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ უკვე მრავალი წელია ჩვენ არ აგვაქვს დიალოგი აფხაზებთან და რუსებთან. ეს არ არის ნორმალური ვითარება. მხოლოდ შუამავლების მეშვეობით და საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით ხდება ეს საუბარი. არ არის ეს ნორმალური. ჩვენ ანუ რუსების მეშვეობით უნდა ვესაუბროთ? აუცილებლად უნდა მოხდეს პირდაპირ დიალოგის ფორმატში გადასვლა. რუსეთთან? აფხაზებთან და ოსეთთან. და თქვენ რა გითხრეს? კიდევ ერთი და დაგემშვიდობებით. თქვენ არ საუბრებთ ინგამე. კარგი. დავიწყე სერიოზულ თემაზე საუბარი. გეუბნებით, რომ ორი გარღვევა მოხდა. პირველს გიყვებით და თქვენ რაღაცას მე პასუხობ. ტელეფონით გელაპარაკებით, ნახევარი არ მე. კარგი, უკაცრავად გისმენთ ქალბატონო და ბძანეთ. მოხდა ორი გარღვევა. სერიოზული, ასე ვაფასებთ პატრიოტები ჩვენ. ამას თქვენ როგორ გნებავთ, ისე შეაფასეთ. ამიტომ მომეცი ცოტა დრო რომ მოგიყვეთ. პირველი გარღვევა. აბსოლუტურად დაგვთანხმდნენ, გაიზიარეს ჩვენი წუხილი და დააფიქსირეს დახმარება ყველანაირი იმისთვის, რომ შეძგეს პირდაპირი დიალოგი აფხაზებთან და ოსეთთან. პირველი. მეორე გარღვევა ჩვენ თვალსაზრისით. ჩვენ შევთავაზეთ ამ უმძიმეს და ურთულეს საკითხზე, რასაც ქვია საქართველოს ნატოსკენ სწრაფა და ნატოს წევრობის სურვილი და ეს პოლიტიკა ჩვენი ჩრდილოატლანტიკული, რომელიც ამდენ პრობლემას გვიქმნის. ჩვენ მოდით უთხრათ ერთმანეთს გულწრფელად და ღიად. უამრავ პრობლემას უქმნის ქვეყანას. ქვეყანას უფლება კი აქვს, მაგრამ ამავდროულად რეალობა და ხომ დავინახოთ წარეთ ძალიან ობიექტური რეალობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში სუფებს და მძიმდება და მძიმდება ყოველდღე ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ, რომ მოდით დავამთავროთ ეს თამაში, დაუგებარი. ვისაუბროთ ღიად. შევთავაზეთ ფორმატი. საქართველო, ნატო, რუსეთი. ხო, თუმცა მაგალითად ვისაუბროთ ყველაფერზე. კარგი. ყველაფერზე. კარგი.
ქაბატონო ადამ. თავარი, თავარი ჩვენი პოზიცია რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორია, ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო არასოდეს არ უნდა იყოს იმ ტერიტორია და იმ მოედნად ქსეული, საიდანაც რამენაერი საფრთხე დაემუქრება რომელიმე ქვეყანას ჩვენ სამეზობლოს. ეს არამხოლოდ რუსეთს ეხება. ქაბატონო ადა, ანუ ორ შაბათს გექნებათ ბრიფინგი და ალბათ ბევრი საშუალება გექნება, რომ უკვე პირდაპირ ეთერში მოგისმინოთ. მე ასეთი რამ მინდა ეხა. სტენოგრამა, ყოველი სიტყვისა, რომელიც ჩვენი გქვი. ქაბატონო ადა, ასეთი რამ მინდა, შემოგთავაზოთ ხვალ რეაქციაში იყავით ჩვენი სტუმარი და მე და თქვენ ვისაუბროთ. ყველა ყოველგვარი ვიქნები რეაქციაში მოდის გიხდით. კარგი. დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის, მაგრამ ორშაბათ გელოდები ბრიფინგი. კარგი, კარგად ძანდებოდეთ. მადლობა. საალკე გაცხელდება გაცნობები. მადლობა, ეს იყო ადა მარშანია, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი. შეგახსენებთ ის სულ რამდენიმე წუთის წინ ჩამოფრინდა სხვა დეპუტატებთან ერთად მოსკოვიდან, მოკლედ მოისმინეთ მისი პოზიცია. გადავდივარ, ხატია დეკანოიძესთან ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერია. მადლობა ხატია, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა პირველ რიგში თუ უსმენდით თქვენი კომენტარი, მოისმინოს ჩვენმა მაყურებელმა რა განცხადებებიც გაკეთდა უკვე თბილისში ჩამოსვლის პირველ წუთებში პატრიოტების მხრიდან.